ამ ისტორიულ შენობაში მეც გამოვიდე სიტყვით. ორ საათ ნახევარი აქვს ხედვართ და ვისმენთ, იქნებ რამოდენიმე წუთი გვათქმევინოთ, ისე რომ დაგვამთავრებინოთ. ჩემთვის ეს შენობა ძალიან ძვირფასი არის, მე მის კედლებთან გავიზარდე 21 დეკემბერს 1991 წლისა, ჩემ ლოგინში მეძინა აქედან 20 მეტრში და როდესაც ძმათამკვლელი ომის კანონადამ გამაღვიძა და მომიწია იატაკზე დავწოლილიყავი ჩემ მშობლებთან, ჩემ დასთან ერთად და 8 საათი იქ გამეტარებინა ფანჯრებში შემოვარდნილი ტყუების ზუზუნში. ორი წლით ადრე რა დამავიწყებს 9 აპრილს და ხატრის სახლში იმპროვიზებულ მორგში გაღვიძებას და სიცოცხლის სიხარულს და საშინელების განცდას. მრავალი წლის მანძილზე უცხოეთში ყოფნისას უკიდურეს სიმარტოვეში, გაჭირვებაში, სამშობლოს მონატრებაში აქაურობა გამხსენებია. ეს არის ჩემი სახლი და როგორც მესამე თაობის ტრაბახით არ ვიტყვი პირველ სკოლელი, მე დღეს აქ თქვენი სტუმარიც ვარ და ამავე დროს ჩემ სახლშიც ვარ. მე დარწმუნებული ვარ, რომ დამოუკიდებლად დღევანდელი საკითხის მიმართ თითოეული ჩვენთაგანის პოზიციისა ყველას გვიყვარს შვილები. და ვერ წარმომიდგენია ამ დარბაზში დღეს იჯდეს ვინმე, ვინც არ იზიარებს ადამიანობის გამსაზღვრელ ამ ფუნდამენტალურ ფასეულობას. მეც ერთ-ერთი თქვენთაგანი ვარ, ბატონო თავმჯდომარე, ჩემი შვილების სიყვარულში და მინდა დაგარწმუნოთ, რომ მხოლოდ ამ ემოციით და მხოლოდ ამ მოტივაციით ვდგავარ თუ ვზივარ დღეს თქვენს წინაშე. ქალბატონებო და ბატონებო, მე დღეს მოვედი გთხოვოთ უმორჩილესად, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ ჩვენ სკოლაში იმ საგნის შეტანა, რომლის სახელწოდებაც არის მე და საზოგადოება და რომელსაც ასე ლობირებს ჩვენი განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. აგერ თითქმის ერთი წელია ჩვენ ვებრძვით ამ ინიციატივას, რომელიც ჩემი ზღმარწმენით არავითარ კავშირში არ არის ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობის განათლების პრიორიტეტებთან, არის შეკვეთილი და ინსპირირებული უცხოური არასამთავრობოების მიერ და პირდაპირ საფრთხეს უქმნის ჩვენი შვილების განვითარებას. ჩვენს მიერ მიცემული რეაქციის შედეგად საგნის ეგრეთ წოდებული სტანდარტის ამჟამინდელ რედაქციაში თქვენ ვეღარ ნახავთ ჯერჯერობით იმ ფორმულირებებს, რომლებიც მის პირველ რედაქციაში იყო. მე დავემორჩილები ჩვენი თავმჯდომარის მოწოდებას, რომ არ დავიწყოთ აქ დეტალური განხილვა ამ საგნის სხვადასხვა ვერსიებისა. უბრალოდ ორი-ორი მაგალითს მოგიყვანთ, რა ეწერა იმ რედაქციაში. იქ ეწერა მაგალითად, რომ ამ საგნის ფარგლებში ჩვენ შვილებს უნდა დაავალონ ითამაშონ როლური თამაშები ყველა სახის უმცირესობისა და განაცდევინონ მათ ჩაგვრა. იმავე რედაქციაში ეწერა, რომ ბავშვებმა კლასში უნდა განიხილონ, რატომ ვერ უგებენ მათ ბოლომდე მშობლები და ოჯახის წევრები. ერთგვარი თუ გნებავთ მოდერნიზებული პავლიკა მოროზოვის ინსტიტუტი. მაგავე რედაქციაში ეწერა, რომ ბავშვმა მშობლებს უნდა ჩაუტაროს ინტერვიუ, თუ რატომ არიცავენ ისინი ჯანსაღი ცხოვრების წესს და წარმოადგინოს ამ ინტერვიუს შედეგები კლასში. ამავე საგანში ეწერა და მგონი ახლაც წერია, რომ მესამე მეოთხე ბავშვ კლასს უნდა ასწავლონ ბიუჯეტირებისა და მეურნეობის საფუძვლები, სამშობლოს სიყვარული, გეოგრაფია, ისტორია და სხვა. მე არ შევაწყენ პარლამენტს თავს განმარტებებით, თუ რა საფრთხის შემცველია ზემოთხსენებული საგანი ჩვენი შვილებისათვის. არც იმით გავიხარებ, რომ ჩვენი საზოგადოების რედაქციის შედეგად ამ სახიფათო და მიუღებელი ფორმულირებების დიდი ნაწილი მართლაც ამოღებული იქნა დროებით ამ საგნის სტანდარტიდან. დარწმუნებული ვარ, საკმარისია ეს ფანჯარა გავაჩეხინოთ ჩვენ სკოლებში და ყოველივე ეს სწრაფად დაბრუნდება ამ სტანდარტსა და სახელმძღვანელოების მომდევნო რედაქციებში. ჩვენ და თქვენ ასეთი განხილვებისათვის 1000 ერთხელ შევიკრიბებით. ამ საგნის უცხოელი ავტორები, მათი დამფინანსებლები და მათი აქაური კადრები კი დილიდან საღამომდე ამაზე მუშაობენ. სულ მალე აღარც თქვენ აღარ იქნებით პარლამენტარები და აღარც ჩვენ ვიდგებით აქ. ისინი კი რეგულარულად ეცდებიან ჩვენი შვილების ცნობიერებაში შეღწევას და ახალი მოქალაქის შექმნას, როგორც ამას ბოლშევიკები აკეთებდნენ.
თუ ვინმე ეჭვიეპარება ამ საგნის სტანდარტის რაობის უცხოურ წარმომავლობაში, რასაც არ უნდა გვიმტკიცებდეს ჩვენი სამინისტრო, მზად ვართ წარმოგიდგინოთ ამ საგნის ტყუპის ცალი უცხოური პროტოტიპების ტექსტები და თავად განსაჯეთ, ეს უბრალოდ ამთხევაა თუ მოუქნელი შენიღბვა. Და თავისთავად უცხოურში ცუდი რა არის, თუ ის ქვეყნის მორალურ ტრადიციებს არ ეწინააღმდეგება და მის ინტერესებს ემსახურება. საერთოდ ეს საგანი უფრო დიდი პროგრამის ნაწილია, რომელსაც ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი მეცნიერებების და სამოქალაქო განათლების სახელს ატარებს და რომელიც წლიდან წლამდე, მინისტრიდან მინისტრამდე ინერგება ჩვენ სკოლებში და აჩოჩებსა და ავიწროებს ნამდვილ აკადემიურ განათლებას, რომელიც ასე ჭირდება ჩვენს მომავალ თაობას წარმატებული ცხოვრებისათვის. უკვე დანერგილია სამოქალაქო ეგრეთ წოდებული განათლების ისეთი ვაის საგნები, როგორებიც არის სამოქალაქო განათლება 2 საათი 19 კლასში და 3 საათი 10 კლასში, სამოქალაქო თავდაცვა და უსაფრთხოება 1 საათი 4 კლასში, 8 კლასში, 12 კლასებში, საგზაო ნიშნები და მოძრაობის უსაფრთხოება 1 საათი 1 კლასში და ასე შემდეგ. ეს საათები ჩვენს ისედაც გადატვირთულ სასკოლო ბადეში ინერგება ისეთი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საგნების საათების ხარჯზე, როგორებიცაა მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მუსიკა, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნება, სპორტი და სხვა. პრაქტიკულად მოშლილი არის დამრიგებლის ინსტიტუტი. თან ჩვენ არ გვაქვს მადლობა ღმერთს უმაღლესი სასწავლებლები, ბატონო, რომლებიც ამ ფსევდო საგნების სპეციალისტებს მოგვიმზადებდა. ამიტომ წლების მანძილზე ჩვენი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ეგიდით და მათი უცხოელი სპონსორების დაფინანსებით ხდება ნამდვილი აკადემიური საგნების მასწავლებლების გადამზადება ამ ფსევდო საგნების სასწავლებლად. მათი სასტუმროებში და უცხოურ კონფერენციებზე გაუთავებელი ტარება, მათი დაწინაურება ამ ნიშნით, ამასობაში აკადემიური საგნების მოვლა პატრონება სრულად მიგდებულია წლების მანძილზე. არ იხარჯება დიდი რესურსები აკადემიური დონის აწევაზე, არ ეთმობა თითქმის არანაირი ყურადღება იმ საგნების მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლებას, რომლებმაც მთავარი როლი უნდა ითამაშონ ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობის წარმატებაში. ამ პოლიტიკის შედეგები საღაზე გვაქვს. ბატონო, 2015 წელს ეროვნულ გამოცდებში ფიზიკაში ჩაიჭრა 36%, მათემატიკაში 27%, ისტორიაში 17%, გეოგრაფიაში 24%, ქიმიაში 15% და ასე შემდეგ. 2 წლის წინ საქართველოს მასშტაბით ჩატარებული გამოცდა ფიზიკის მასწავლებლებისათვის ჩააბარა მხოლოდ 2%. თან მოდით უნდა გავიწყდება, როცა ბავშვების ჩაჭრაზე ვსაუბრობთ, რომ თუ ჩვენს ბავშვობაში ეს იყო 5-იანიდან 2-იანი, ანუ 40%, ეხლა ეს არის 10-იანიდან 2-იანი, ანუ ჩვენს ენაზე რომ ვთქვათ, ბავშვებმა 1-იანზეც კი არიციან ეს საგნები, რომლებშიც იჭრებიან. ეს კატასტროფული ციფრებია და მათ ვერაფერს დავაბრალებთ თუ არა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მცდარ პოლიტიკას წლების მანძილზე. და დღესაც ჩემი ზღმა რწმენით, ჩვენ ამ დარბაზში მორიგი ფსევდო საგნის მედა საზოგადოების განხილვაზე კი არ უნდა ხარჯავდეთ დროს, არამედ გეგმავდეთ, როგორ ამოუწმინდოთ ჩვენ ისედაც უკვე დაბინძურებული სასკოლო ბადე ამ ნაგვისაგან და როგორ გავაძლიეროთ ჩვენი მომავალი თაობის ნამდვილი განათლების ხარისხი. ამრიგად საგანი მედა საზოგადოება მიუღებელია არა მხოლოდ იმიტომ, რომ შენიღბულად მიზნად ისახავს ჩვენი ქვეყნისათვის სრულად მიუღებელი ფსევდო მორალური ნორმების ბავშვების ცნობიერებაში დანერგვას, არამედ იმიტომაც, რომ იგი სრულად არ ასახავს ჩვენი ქვეყნისა და მისი მომავალი თაობის წინაშე მდგომი გამოწვევების პრიორიტეტებს. რატომ ვართ, ბატონო ვანო, ამ მდგომარეობაში? რატომ ვიღებთ უცხოეთიდან შემოსულ რეკომენდაციებს, როგორც ბრძანებებს, როგორც ამას ადრე მოსკოვთან მიმართებაში ვაკეთებდით? რითვერ დავიჯერეთ, რომ ერთი ბატონი კი არ უნდა გავცვალოთ მეორეზე, არამედ სახელმწიფოებრივ დამოუკიდებლობას უნდა ვემსახუროთ? შეიძლება თუ არა ამ საგნის გაკეთილშობილება? მისი დამკვეთების ნამდვილი მიზნებიდან გამომდინარე მიმაჩნია, რომ არა, ჩვენ ამაში თავად დავწმუნდით ამ ერთი წლის განმავლობაში. მაგალითისათვის, პირველ რედაქციაში საგნისა, რომელსაც ჰქვია მედა საზოგადოება, ნახსენებიც კი არ იყო საზოგადოების მთავარი უჯრედი, ოჯახი, დედა და მამა, სამშობლო.
ერთ-ერთი განხილვისას ეს გავაჟღერეთ და მივიღეთ ზრდილობისათვის აქა-იქ ჩასმული ორიოდეს ფრაზა, მაგრამ დღემდე ვერსად ამ სტანდარტში თქვენ ვერ ნახავთ ისეთ თითქოს და თავისთავად ცხად ფორმულირებებს ამგვარი სადაურის საგნისათვის, როგორიცაა ბავშვების მომზადება ოჯახის შესაქმნელად, მათთვის მეუღლის წინაშე ერთგულებისა და პასუხისგებლობის გააზრება, საქართველოსა და მსოფლიოს ოჯახური კულტურის კომპონენტებისა და ფილოსოფიის შესწავლა. თუ მაინც და მაინც ასე გვინდა სკოლაში ბავშვს ესაუბროთ მის საზოგადოებრივ ვალდებულებებზე. ეს იმიტომ ხდება, რომ საგნის ცუდად დამალულ უცხოელ მესვეურთა მიზნები სულ სხვაა. და რაოდენ საოცარია, რომ კაცობრიობის ისტორიაში ოჯახისათვის ყველაზე დამანგრეველი სტატისტიკის იდეოლოგიას სურს გვასწავლოს მაინც და მაინც, როგორ აღზარდოთ ბავშვები ბედნიერად. კიდევ ერთი მაგალითი. ჩვენ ვუთხარით სამინისტროს, რომ მას არ გააჩნია საკუთარი მუშაობისათვის თავარი დოკუმენტი, საზოგადოებრივი კვლევის შედეგები, რომელზე დაყრდნობითაც ის უნდა წარმართავდეს თავის პოლიტიკას, როგორც ამ საზოგადოების მსახური. ამის ნაცვლად ეტყობა ვერ გაიგეს, რას გულისხმობდით. სამინისტრომ სასწრაფოდ დააგზავნა გამოკითხვა თავისზევე დამოკიდებულ სკოლების დირექტორებთან, რათა დაგვიმოწმოს რამდენად უნდათ დირექტორებს ამ საგნის დანერგვა სკოლებში. და აი ამ ქართული ანდაზარო ვიხმაროთ, მელამ თავის კუდი მოწმეთ მოიყვანაოში, მას დაავიწყდა მთავარი დემოკრატიული პრინციპი. თავად მშობლებს კითხოს, რა ურჩევნიათ მათ. მშობელი, რომელსაც ძლივს გააქვს თავი და იმის საშუალებაც კი არ აქვს, რომ ბავშვი კერძო სკოლაში მიიყვანოს, რა სამჯობინებს თავის შვილისათვის უმცირესობის როლის თამაში გაზლიერებულ მათემატიკასა და ინგლისურს იმ დამატებით საათებში. ახლა კი ჩემი მთავარი სათქმელი, ბატონო თავმჯდომარე. ადამიანის ზნეობრივი აღზრდა არ არის სახელმწიფო საქმე. ეს არის ოჯახისა და ქვეყნის სარწმუნოებრივი ინსტიტუტების საქმე. სკოლის საქმე არის ბავშვისათვის აკადემიური განათლების მიცემა. როგორც კი სახელმწიფო მორალური დიქტანტის როლს კი სრულობს ბავშვებზე და საერთოდ ადამიანებზე, ის უმალვე იძენს ტოტალიტარული იდეოლოგიის მატარებელი ქვეყნის ნიშანთვისებებს. ასე იყო კომუნიზმის დროს, ასე იყო ფაშიზმის დროს და ასე არის ლიბერალიზმის დროსაც. ეს სამივე იზმი ერთი და იგივე ქვეყნებშია შექმნილი, დასავლეთში და მათი დაძალება ხდება აღმოსავლეთზე, აი უკვე მერამდენეთ. თანაც ეს დაძალება ყოველთვის ხდება წინა იზმისაგან ჩვენი ვითომ განთავისუფლების ყალბი დროშით. მაგრამ არა უშავს, ჩვენმა ხალხმა დაამარცხა კომუნიზმი, დაამარცხა ფაშიზმი და დაამარცხებს ლიბერალიზმსაც. მაგრამ ეს თავისით ვერ მოხდება. ჩემი ზღმა რწმენით ამისათვის თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გაიაზროს პასუხისმგებლობა საქართველოს მომავალი თაობის წინაშე და მონახოს საკუთარ თავში ძალა და ვაჟკაცობა ჩვენი ქვეყნის მარადიული ღირებულებებისა და ჩვენი შვილების დაცვისა. ამ შემთხვევაში, ბატონო თავმჯდომარე, კი ეს ნიშნავს, რომ არათუ ეს საგანი არ უნდა დავნერგოთ ჩვენ სკოლებში, კაცო, ისტორიაში და ლიტერატურაში ვასწავლოთ ის ყველაფერი კარგი, რაზეც თქვენ საუბრობთ და კბილების გახეხვა სახლში. არამედ კბილების ხეხვას და შუქნიშნის ნომაც სახში უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, როგორც ამას აქამდე ვაკეთებდით. უნდა გავაუქმოთ უკვე დანერგილი სამოქალაქო საზოგადოებრივ ეგრეთ წოდებული ვაი განათლების ფსევდო საგნები ჩვენს სასკოლო პროგრამაში და გამონთავისუფლებული ბადის საათები დაუთმოთ მათი ნამდვილი აკადემიური განათლების გაძლიერებას, კაცო, მათი უკეთესი, უფრო წარმატებული და უფრო კონკურენტული მომავლის უზრუნველ საყოფად. ჩვენს ქვეყანაში სუფევს რაღაც შიშნარევი განცდა იმისა, რომ თუ ჩვენ არათუ უცხოურ დირექტივებს არ შევასრულებთ, არამედ ვერ მიუხვდებით უცხოელებს სურვილს და არავასრულებთ მას, ჩვენ დავიჯდებით. ეს არის ჩემი აზრით ჩვენი არასრული სახელმწიფოებრივი შეგნების გამოვლინება. ქალბატონებო და ბატონებო, დასასრულს ვიტყვი, რომ როდესაც იმ ავად სახსენებელ 9 აპრილის ღამეს ამ შენობის წინ საბჭოთა ჯარისკაცები ხოცავდნენ მესანგრის ნიჩბებით, ხელკეტებით, ელექტროშოკითა და ქიმიური გაზით, მე ორი რამ დამამახსოვრდა ქართველი მოხელეებისაგან. პირველი ეს იყო ქართული მილიციის კორდონი, რომელმაც რუსთაველიდან ამ შენობის შიგნით აღმავალ კიბეებზე არ შეგვიშვა და რო გვეგონა, რომ ამით გადარჩენის საშუალება არ მოგცა, თურმე სინამდვილეში გენერალ როდიონოვის მიერ დაგეგმილ სასახლის აღების ინსცენირების სპექტაკლსა და მისვე ტყუიამფრევებს გადაგვარჩინა. და მეორე, რაც დამამახსოვრდა, იყო ამავე ქართველი მილიციონერების თავგანწირვა, რომელსაც ბევრი ჩვენთაგანი უნდა უმადლოდეს ცოცხლად დარჩენას იმ ღამეს.
ალბათ მეც გონწასული იმათი გამოთრეული ვარ იქიდან. მინდა მჯეროდეს, რომ საქართველოს ჭეშმარიტი დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის ჟინი ნებისმიერი სახის ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ. ჩვენში ჯერ კიდევ ვერ მოკლა ამ მე-14 საუკუნემ, ომებმა, ოკუპაციამ, გაჭირვებამ, და რომ რას და საკუთარ შვილებს ჩვენ არ დავაჩაგვრინებთ, არავის. გონიერი გულით შევძლებთ, გამჭრიდოთ მათთვის საფრთხეები და გადავარჩინოთ ისინი ამ საფრთხეებისაგან. როგორცას ჩანს, საქართველოსათვის ბრძოლა ჩვენი მუდმივი პრივილეგიაა. არაფრის გაზვიადება არ მსურს, ხალბატონებო და ბატონებო. მაგრამ რას ვიფიქრებდი, რომ იმ ავად სახსენებელი ღამიდან 27 წლის მერე მომიწევდა ჩემივე თანამემავლეებისათვის თავისთავადის მტკიცება და ბრძოლა საფრთხეებთან, რომლებიც ჩვენ შვილებს ასე ემუქრება. ამიტომ გთხოვთ უმორჩილესად, არათუ ეს საგანი არ დანერგოთ ჩვენ სკოლებში, არამედ შექმნათ პარლამენტის კომისია, რომელიც შეისწავლის განათლების სისტემაში გასულ წლებში უკვე დანერგილ მსგავს მავნე საგნებსა და ინიციატივებს და აღმოფხვრის მათ ჩვენი შვილების უკეთესი განათლებისა და მომავლისათვის. ვინსტონ ჩერჩილს აქვს ნათქამი: თუ ადამიანი 20 წლის ასაკში ლიბერალი არ არის, ეტყობა მას გული არა აქვსო, და 40 წლის მერე თუ ის კონსერვატორი არ გახდა, ეტყობა ტვინი არა აქვსო, და მე დავამატებ, ეტყობა ნამუსი არა აქვს. და რომის ერთ-ერთ იმპერატორს იუსტინიანეს ნათქვამი აქვს: ზოგჯერ სწორ გზას უნდა გადაუხვიო იმისათვის, რომ მართალი გზა მონახო, და ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ დღეს ამ ოთახში და საერთოდ ჩვენს მოღვაწეობაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.